შეიძლება ყველას მათ შორის ყველა იმ ადამიანს რომელიც სისტემიდან მისმენს მოგესალმებით იმინდა დღეს თქვენ გესაუბროთ დიახ თქვენ რომ აღარ იცით საიდან მომიაროთ ვინები მომისიოთ ვინები მომიგზავნოთ თკვილისი თქვით ასე ისე გასაგებია მესმის თქვენ გინდათ ისევ დამონებული ხალხი ყავდეთ თქვენ გინდათ ისევ თოჯინებით ითამაშოთ თქვენ გინდათ ისევ ბურატინოვანა ეცოდეთ ქალის ძალა იღვიძებს ვერ მოერევით ქალის ძალას Sistema. Vici bevri khalkhi momigzavnet. Vici es da is ar chamqutlit, tken kargat icit vizia saubari, mets vici vizia saubari itsodet. Vertserti madgani. Ver shesqvda imas, ro dami monos. Khdebit rashia sakme. Da gaiget rom me chemi nebit araphers vaket. Ყველაფერი ზეციდან ხდება. Ვერ მოერევით მამას. Ვერ მოერევით მამა ზეციერს. Იცოდეთ. Ნუ ეცდებით. Ნუ რაფერს. Იმიტომ რომ ყველაფერი წყალში ჩაგეყრებათ და საბოლოო ჯამში. Პირში ჩალა გამოვლენებულები დარჩებით. Იცოდეთ რა. Არსურს მამას ვიყო ვინმეს მონა. Და ამისგან მიცავს. Მამას. ქრისტეს მამას. Და თუ არ იცნობთ თქვენ ჯერ კიდევ ქრისტეს, ვერასდროს იხილავთ მას. Აიღეთ წიგნები და გაეცანეთ ქრისტეს სიტყვას. Nu gonia ik zogi erts koshkshi gamoketels rom usasrulot itsotskhlebs karzi adgas mikhaili da gabrieli jer kidev azleven dros me vitsi rom tken bevri suli qavt damonebuli im sulebis khartze vegari tskhovrebt isini gatavisuflebuli arien ისინი თქვენ აღარ გეკუთნიან. Და ვინც გეკუთნით, ისინიც თავისთავად წურავენ, დრო გეწურებათ. Და გააკეთეთ ის, რაც ნება მამის, ქრისტეს მამის ზეცად მჯდომის. Ვერაფერს ვერ მიზავთ. Ვერ დამიმონებთ. Და ვერც ჩხიბაობით და ვერც მუქარით ვერაფერს მიზავთ, რატომ? იმიტომ რომ ასია ნება მამის ზეცად მჯდომის, ხდებით? Ვერც ერთი მჩხიბავი ვერ აღემატება მამის ნებას. Და შიშით მე ვერ შემაშინებთ. Ასე რომ თუ გამტარი ვარ იცით, სადაც წავა ის ენერგია, რომელიც შემსკენ არის გამოგზავნილი. Იცით. თქვენვე დაგარტყავთ და დაგამსხორეთ წელში გადაგწყვიტავთ. Უკვე ხართ თვალთხილულად ასე ყოფი. Ნეტავ რამდენი ძალაა თქვენ საპირისპიროდ გამოგზავნილი, უკან დატრიალებული. Აი ამას ვხედავ და ამით საუბრობ. Sistema ingreva. Da sistemis nazilebi, aket ikit ipandebian. Sheuertit mamas, chemi moțodeba, aranaeri gvelukashvilebi da aranaeri pantsukashvilebi argishvelit tkven. Argishvelit. Icit rato, mamaze uzenaesi, aravin aris. Მელაკუდა შვილებიც არ გიშველიან და არც მგელა შვილები გიშველიან
და არც დევაძეები გიშველიან. აქ არის საუბარი მამა ღმერთზე, ქრისტეს მამაზე. ყველა მონა გაათავისუფლეთ გეუბნებით რა. არ იზავთ ამას. Мама გესაუბრებათ მერე. Мама გაგესაუბრებათ ზეცად მჯდომი, რომელიც არავის უხილავს შე ქრისტეს გარდა. Гонс модит. Кали вар და ქალის ენით გელაპარაკებით. Ჯერ კიდევ დრო გაქვთ. Არ გაათავისუფლებთ მონებს, არ დაშლით ამ თოჯინების თეატრს, დაქშლით წელში რა, მამაზე ციერი. ეხლა რაც შეეხება თოჯინებს, მინდა გითხრათ. ნებისმიერო თოჯინავ, რომელიც შენ თავს თამაშის მოთამაშე ფიგურად აღიქვავ. Გეუბნება ქრისტე. Არავის სათამაშო ფიგურა არ იყო. Შენ თავად უნდა გახდე ქრისტესნაირი. Ანუ ღვთის შვილი. Мама ზეციერის შვილი, არავის თოჯინა არ არის. Мама ზეციერის შვილი, არავის არ ეტორღიალება, არის თავის სამყაროში და არის თავის ძალაში, როგორც ქრისტე. გახდით ქრისტეს ნიერები. Gadzlept amis uplebas Kriste. Vidre sxvas aetorgialebodet, tsaikitxet Kristes sitqvebi. Da tkven tojinebo da satamasho figurebo, kho? Mikhvdebit, rom tavis uplebi khart. Nebismier tkven gans, mogtsat tavis upleba Kristem. Гихснат იალდაბაოთის იგივე იახვეს ნიერი ხალხისგან, რომელიც მხოლოდ თავის თავს ხედავს და ამბობს მე ვარ უფალი ღმერთი და მე უნდა მემსახუროთო. Არავინ მსახური არ არის ღმერთის იცოდეთ. Ღმერთ მსახურები არ სჭირდება. Ღმერთს სჭირდება თავის ნაირი ხალხი. Ღმერთს სჭირდება ღმერთის ნაირი ხალხი. Ღმერთის ნაირი ხალხი სატანებს არ ემსახურება. Და თუ იქ ის სატანას ემსახურება, ის ღმერთთან ვერ მოხვდება. Მოდით გონს, თოჯინებო. Ისწავლეთ ქრისტეს სიტყვა. წაიკითხეთ ქრისტეს სიტყვა. გაერკვიეთ ქრისტეს სიტყვაში. Არავინ მიგიღებთ სასუფეველში, თუ კი თქვენ ქრისტეს სიტყვაში არ ხართ გარკვეული. Холод ღდელთან ახსარების ჩაბარებით არაფერი გამოვა. Თქვენ ქრისტეს თუ არ იცნობთ, არაფერი გამოგივათ. Და იქნებით სამარადისოთ სისტემების თოჯინები და მონები. მონას ღვენები და შახმატის ფიგურები. იცოდეთ რა? Калис зала. Ицодет. Ай, ам сатамашо адгес хо укуреб ченс укан. Икхарт чакетили ყველა. Ту ар гайтависуфлеб тавс, христе ситквит. Ქრისტეს არ სჭირდება ვიღაცის წევრები. ქრისტეს სჭირდება ქრისტეს ნაირი ხალხი. ქრისტეს ნაირი ხალხი არ არის სიმონის ნაირი ხალხი, რომელიც იმიმედით არის, რომ ვიღაცებს მოვკლავთ და მე ჩვენ გავხდებით ბატონ პატრონი ამა ქვეყნისო. როცა მაგდალინელი ეუბნება მას, რომ არ ვიცოდი თუ ქრისტე ამას გვიქადაგებდაო. Ама ქვეყნის თავების წაცლა, ერთმანეთის დახვრეტა, ერთმანეთის დაგლეჯვა და ერთმანეთის ცემა არ არის ქრისტიანული. ქრისტიანული არის
ხურის გამთელება და ჯვარცმაზე წასვლა. Ვიდრემდე სხვას მოკლავდე, ჯვარს ეცვიო, გეუბნება ქრისტე. Შენ თუ ქრისტიანი არ ხარ, შენ ხარ ვიღაცა სხვა, ნება შენია. Არავინ არ გებრძვის. Შენ თავს შენ თვითონ ებრძვი, თუ კი შენ ხარ სხვისი მიმდევარი და არა ქრისტესი. Საზღვარ გარეთ გაფენილო თოჯინებო. Აი აქ ჩამოდით და აქედან მელაპარაკეთ, პირის პირ. Ჩერეს ვიღაცით ნუ მელაპარაკებით. Არ გამოგივათ. Ფულის მონობა და ქრისტეს მსახურება ერთად არ გამოგივათ. თქვენ ფულის მონებო თქვენა. იცი ვიზეც მაქვს საუბარი. Ეგრეთ წოდებულ აი ახლა რომ გამოგიგზავნიან ამ ვიდეოზე, რომელიც დაბლოკილი მყავხარ, აი იმაზე მაქვს საუბარი. Აქეთ რომ არიგებ რაღაცეებს, მამიდა. გამომიხვედი მამიდა. Ჩემ მამიდაზე არა მაქვს საუბარი, ხორციელ მამიდაზე. Სულიერ მამიდაზე მაქვს საუბარი. მიხვდები ვისეც მაქვს საუბარი. Შენ თავს ასწავლე. Და შენ თავს დაარიგე რა უნდა გააკეთო. Იმიტომ რომ აზრზე არ ახარ და ვიღაცის თოჯინა ხარ. Არც ერთი სწავლების მიერ არ არის განმარტებული ბეჭედი და საიდუმლო. Არც ერთი სწავლების მიერ არ არის განმარტებული ბეჭედი და საიდუმლო. Ბეჭედი და საიდუმლოები გაიხსნება თუ კი შენ ქრისტეს შეუერთდები. ჩემთვის არც ერთი ბეჭედი არ არის დახურული. ყველა ბეჭედი ღიაა. Და თქვენ რაც არ უნდა გიყვეთ და გისწოროთ და გიამბოთ, ვერაფერს ვერ გაიგებთ. იმიტომ რომ თქვენთან დახურულია. Და ვისთანაც დახურულია, ღორებს მარგალიტებს ნუ დაუყრითო ამ შემთხვევაში. Თქვენზე კი არ არის ნათქვამი, სიტუაციაზე არ ნათქვამი. Როცა არ ესმის ადამიანს, ნუ დაყრი იქ შენს ენერგიას. Და საკმარისად გესაუბრეთ. Და საკმარისად მოგაწოდეთ ის ინფორმაციები, რითიც უნდა გახსნათ ეს ბეჭდები. Არავინ სხვა არ გაგიხსნით თქვენ ბეჭდებს, თუ თქვენ თავად არ გახსენით ბეჭდები. Და თქვენ თუ კი ყოველთვის სხვის იმედზე იქნებით, ვერასოდეს ვერ გახსნით ამ ბეჭდებს. Და ვერც მიიღებთ გასაღებს. Და რომც მიიღოთ, ვერ დააფასებთ და ნაგავში მოისვრით. შესაბამისად, მთელი მსოფლიოს რელიგიური სწავლებით წიგნი გაუხსნათ, ჩემთვის არაფერი არ არის გაუხსნელი. Კიდევ ერთხელ გეუბნებით რა. Მე ნუ მეუბნებით მაგას. თქვენთვის გაუხსნელია, ჩემთვის არაფერი არ არის გაუხსნელი. ყველაფერი გახსნილია ჩემთვის. Და თუ არ გჯერათ, ეგეც ჩემი საქმე არ არის რა. ეგ უკვე თქვენი პრობლემა არის. Თამარ, მე პირველად გნახე და ვიცი რომ ძლიერი ხართ. Მინდა რომ შენთან ერთად ვისწავლო. ჩემგან თუ სწავლა გინდათ, მაშინ ქრისტეს მოусმინეთ. Თუ ქრისტეს გაიცნობთ, მაშინ ჩემ სიტყვებსაც გაიგებთ. Თუ ქრისტეს არ იცნობთ, ჩემ სიტყვებს ვერ გაიგებთ. Ამიტომ ქრისტეს სიტყვები დაწერილი არს. Რაც დაწერილი არის, ის წაიკითხეთ და ის გაიცანით. Და შემდეგ ანბანზე ვილაპარაკოთ. Როდესაც ქრისტეს გაიცნობთ, ანიბანიც მერე დავიწყოთ. Მაგარი გაჭედილი გაგეტყობა და თავს მიხედე ბეჭდებს, განები თავის სახლში მიხედე ოჯახ წევრებს, ნუ ლიკენენ ბევრს ვინცა ხარ. გიორგი გეტყობა შენ ვინცა ხარ. Მე თუ ვტლიკინებ შენ ხო მისმენ ხო და მიზანიც მიღწეულია. Აგერ კომენტარსაც მიწერ შენივრად.
და გეტყობა რომ გაჭედილებსაც კარგად უსმენ. ხა. გაბრაზებული მე არ ვარ. Gabrazebuli, ღმერთმა დამიფაროს რომ გაბრაზებული იყო. Მე თუ გავბრაზდი, მაშინ ნახეთ მერე. Ბევრი არ მაქვს მოსმენილი შენი ლაიფები. Ძალიან მაინტერესებს ბიბლიას ვკითხულობ და ბევრს ვერ ხვდები. ბიბლია არა. დაიწყეთ ქრისტეს სიტყვებიდან. Ქრისტეს სიტყვებიდან. Ქრისტეს სიტყვები ხსნის მერე ბიბლიას. Და როცა ქრისტეს სიტყვებიდან ბიბლიას გახსნით, მერე ანიბანიმდეც მიხვალთ. Შეგიკითხებით ხოლმე თუ არ გეწყინებათ. Არაფერი არ მწყინს, სოფა ნებისმიერ კითხვას გავცემ პასუხს, თუ კი ის კითხვა არ არის ირონიულად დასმული. ხო. ეხლა რაც შეეხება თოჯინების საუბრის, მერე გადავალ ისევ სისტემასთან საუბარზე. Მოგიყვებით სისტემის შესახებ, უფრო სწორედ თოჯინებს. Sistema ასე მოქმედებს, მეგობრებო, რა. Ერთი მხრიდან მოგივლიან, მეორე მხრიდან მოგივლიან, თუ ვერაფერს დაგაკლებენ. Მერე სხვა ხერხებს მიმართავენ. Სხვა ხერხებსაც რო ვერ მიმართავენ და ვერც მაშინ დაგაკლებენ ვერაფერს. Მერე შეიძლება ის გაგიკეთონ, რომ იფიქრონ, რომ მოკლან. Მაგრამ გეუბნებით რა, ენოქის წიგნმა მე მომცა ის ინფორმაცია, რომ თუ კი ადამიანი არის მართალი, მას ვერავინ ვერაფერს ფერებს ვერ მიჩენს. ვერ უსავს. Რატომ? იმიტომ, რომ ის მართალია. თავად მამაზე ციერი ჩამოდის მარტორქის წინა ბრძოლის დროს და თავად მამაზე ციერი განიხილავს მარტორქის საქმეებს და თავად მამაზე ციერიც კი ვერ მოსდევს ამ ერთრქიან ცხვარს, ჩირკს და ვერ მოუძებნის გასამტყუნებელ საკითხს. Ამიტომ მათ ძალა არ ექნებათ ამ ერთრქის, ერთრქიანი ცხვარის წინააღმდეგ და ერთრქიანი ცხვარის მიმართულებით. Ამიტომ გეუბნებით რა, გახდი ის ერთრქიანი ცხვარი, რომელიც უსამართლობას აღუდგება წინ და რომ იცოდე რა არის უსამართლობა, უნდა იცნობდე ქრისტეს სიტყვებს. Თუ შენ ქრისტეს სიტყვებს არ იცნობ, შენ აბსოლუტურ ფანტაზიებში, აბსოლუტურ არარეალურ სიტუაციაში ხარ და განსჯი ყველაფერს უკუღმან. ამიტომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, გაიგეთ ქრისტეს სიტყვები. ქრისტემ რაც დაგიბარათ, ის არის ერთი, ერთში რაც უნდა გაიგოთ და არა ის, რაც დაგიბარათ, ვიღაცა სხვა. ქრისტემ რაც დაგიბარათ, ხალხო, ის გაიგეთ. Და მე ნუ დამიჯერებთ. ქრისტეს როცა მოუსმენთ, ჩემი მოსმენა აღარ დაგჭირდებათ. Თქვენ თავად გახდებით ქრისტიანები. თავად ასწავლით სხვებს და თავად აუხსნით სიტუაციებს სხვა ადამიანებს. მე ნუ დამიჯერებთ. Დაუჯერეთ ქრისტეს. Კიდევ ერთხელ გეუბნებით რა. Მე არა ვარ მესაკუთრე, როგორც სხვადასხვა ტიპები გაიჩითნენ წმინდანებად, მოვლინებული რომ მე და მე მომყევით და მე და ხალხო, გეუბნებით რა. მოუსმინეთ ქრისტეს. წერია ყველგან. სახარებაში ქრისტე რა საუბრობს? გნოსტიკურ სახარებაში, წერილებში, სადაც ნახავთ ქრისტეს სიტყვას, წაიკითხეთ, ნუ შეგეშინდებათ, რომ ეს არის კანონიკური, ან ეს არ არის კანონიკური. Არავინ არ იცის მამაზე ციერის გარდა, რა არის კანონიკური ამ დედამიწაზე და ნუ შეაცოდენ, ცოდვაში ნუ ჩააგდებინებთ თავს იმ ხალხს, ვინც ამოიღო რაღაც სიტყვები წმინდა წერილებიდან, რომლებიც თავის თავს წმინდა მამებს უწოდებენ. Არავინ არ არის ამ დედამიწაზე, მამაზე ციერის გარდა, ქრისტეს გარდა, წმინდა და არცერთ ადამიანს არა აქვს იმის უფლება, რომ წერილებიდან რამე ამოაკლოს. იცოდეთ და რაც კი ამოკლებულია, იცოდეთ თქვენი გონების გასამახვილებლად, რომ არ გაგიმახვილდეთ გონება და არ იყოთ გამჭრიახი გონების, ამიტომ არის ამოკლებული. Და თუ კი თქვენ გამჭრიახი ხართ, თქვენ ისიც კარგად იცით, რა სიტყვებიან მერე სხვები და ისიც კარგად იცით, რა არის ჭეშმარიტება. Ამიტომ წაიკითხეთ ყველა წერილი. Სულ ერთია.
canonicuri tu ara canonicuri. Quelats aikitxet, rata mere ar mogekitxot Kristesgan rom es tserili rotsa mogeca ratom arts aikitxeo. Tkven akhedan amuarchevt im margalidebs rats tkventvis aris ganqutnili da danarchen nagavs gadaqrit. Tuki is tkvenande mosulia tsaikitxet. Sazvar garet. Kaipov shenairez vebitam rom chkuas astsavli khals kho da ager getqoba vints akhar gmerti da khtisnieri khalki ar kaipovs batono Georgi Mumladze getqobat gvarze vints khart mumiadro khart gadakseuli mumli mumli mukhasao ese ara tkomi ra a moglet erti sitqit ra daalevs majlajunebs da ciaguevs araferi mamaze tsieri kholot adamianze kaifi ar aris tsori marto magitom getqobat rom ar khart kargi adamianebi ai sofia nateli gonebis adamiani da rats upro gamochtebian majlajunebi da mumlebi da mumiebi mit upro გავამყარდებით ჩვენ რწმენაში ქრისტიანები. ისინი კი დადგნენ და იკაიფონ, კაიაფა, სხვა ვინ იყო თუ არა ქრისტეს ჯვარმრწმელი. თავისთავად თვითონ ამხელ სიტყვიერად ადამიანი. ვინ კაიფობს და ვინ ანობს და ანანობს და ვინ კიდე სადუკევლობს. Teo წერს ძველ აღთქმაში წერია რომ კაენმა სხვა ქვეყნიდან მოიყვანა ცოლი ისინი ხომ პირველი ადამიანები იყვნენ საიდან მოიყვანა თეო წაიკითხე შენ გნოსტიკური სახარებიდან აპოკრიფები მოციქულთა წერილები იაკობის სახარება იუდას სახარება მაგდალენის სახარება და სხვადასხვა წერილები არის ეგვიპტელთა წერილი და ასე შემდეგ და იქ კარგად გაგეცემა პასუხი რომ კაინი და აბელი თუ სულაც არ იყვნენ ადამი და ევას შვილები არამედ იყვნენ იალდაბაოთისა და ევას შვილები რომელმაც ანუ იალდაბაოთმა ევასგან მოინდომა შვილების გაჩენა და ევამ ღმერთს გაუჩინა შვილი ანუ იმათთვის ღმერთი იყო იალდაბაოთი იმიტომ რომ იალდაბაოთის შექმნილები იყვნენ ორივე და აქედან გამომდინარე იალდაბაოთი არის მოგეხსენებათ მეორე სახელით იახვე რომელმაც თქვა რომ მე ვარ მხოლოდ და ჩემს გარდა არ არსებობს არც ერთი მამაო არც ერთი ღმერთიო და მე უნდა მემსახუროთ და აქედან წარმოიშვა მერე იალდაბაოთის მსახურები რომელიც ასევე ილიას სიტყვებია ელიას ორი სახელი აქო ერთი იახვე და მეორე ელიაო და ასევე ღმერთს ორი სახელი აქო ერთი ილია ერთი ელიაო და მეორე იახვეო და გამოდის რომ ილია მეორეც იაღოველია იახვეს მადიდებელია იალდაბაოთის მადიდებელია რა გასაკვირია რადგან ხელში უკავიათ სკიპტრები თავით ორი გველიანი თავით რომელიც პირდაპირ მიმართულია ფრთებისკენ რომ ფრთები დაგესლონ ვითომ ამბობენ რომ ეს ბოროტების ძლეველები არიანო მაგრამ ფრთები დაგესლონ და გული დაუგესლონ ადამიანებს აი ეს არის თქვენი რეალური ეკლესია დღევანდელი ეკლესია რომელშიც არის შემძრალი იალდაბაოთი. იალდაბაოთი ჩაწერეთ მეგობრებო Google-ში, მე რომ ბევრი არ ვილაპარაკო და ამოგიგდებთ სურათებს, რომელსაც აქვს თხის თავი, ქალის ძუძუები, კაცის ტანი და აი ეს არის თქვენი იალდაბაოთი მეგობრებო. და მის მუცელზე რომ არის ორი გველის თავი გამოსახული მუცლისკენ მიმართული, სწორედ ეგ ჯოხები უჭერიათ ხელში თქვენს ეგრეთ წოდებულ წმინდესებს და უნეტარესებს. კი, შესაძლებელია გნოსტიკური სახარების ყიდვა, ორი წიგნი არსებობს, ეხლა მესამეც გამოვიდა და ის უნდა ვიყიდო, შევისყიდო, საინტერესოა ძალიან. ესე იგი, მოძებნე
ახალი ეონის ბიბლიოთეკა, ესე ქვია, და ახალი ეონის ბიბლიოთეკას აქვს ეს გნოსტიკური სახარება ორი წიგნი. Am ორ წიგში საინტერესო რაღაცები წერია, მე რომ არ ვილაპარაკო, შენ წაიკითხე და მესამეც ახლა რაც გამოვიდა, არ ვიცი ზუსტად რა ქვია, მაგასაც სიმბოლოების ენა, ესე ქვია. Აი ამ სიმბოლოების ენაც მე მგონი საინტერესო იქნება. Ენოქის წიგნი, მეგობრებო, ენოქის წიგზე მე როგორც გითხარით, ნათარგმნი მაქვს ენოქის წიგნი. Ეს ენოქის წიგნი არის Facebook-ზე. Სრულიად უსასყიდლოდ არის და შეგიძლიათ გადახვიდეთ გვერდზე ენოქის წიგნი ჩაწეროთ. Აქ არის ნათარგმნი, ოღონდ ჩასკროლეთ დაბლა, ყველაზე დაბლა და პირველი თავიდან 100-მეათე თავამდე არის ნათარგმნი, მაგრამ არის გრამატიკული შეცდომები. Არ არის ჯერ შესწორებული ეს წიგნი, მე ამ წიგს შევეშვი, მე ვთარგმნე, მაგრამ გრამატიკული შეცდომების შესწორება ჩემი საქმე არ არის. Თუ ვინმე გამოჩნდება მსურველი, რომელსაც შეუძლია, ეს არის ამ პროფესიის და შეუძლია ეს ენოქის წიგნი გრამატიკულად შეასწოროს, შეგიძლიათ მომმართოთ და გადმოგაბარებთ ამ წიგს, რომ თქვენ შეასწოროთ ეს წიგნი. Ამ წიგნის გამოშვებაზე მე პირადად ამბიციები არ მაქვს, იმიტომ რომ ეს ჩემი თარგმანი იყო იმისთვის, რომ ხალხს გაეცნო ენოქის წიგნი, ის რაც მეც გავიგე, სხვასაც გაეცნო. ამიტომ, მეგობრებო, ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აინტერესებს, ელექტრონული ვერსიით შეგიძლიათ ნახოთ. Და ეხლა წიგნის ვერსიით თუ ვინმეს უნდა დაბეჭდა და თვითმფრინავების გამოჩენა, ნებისმიერს მკითხოს და მივცემ ამ ტექსტს და გააკეთოს თვითონ ეს საქმე. Არა, ენოქის წიგნი არა, მეგობრებო, ენოქი და სინამდვილეში, აი ახლა როცა ქართულ ანბანზე დავიწყეთ საუბარი, იქ უნდა ეწეროს ჰენოქი, ანუ ძველებური ჰე, ემერვე და ნოქი. Ანუ მისი სახელია ჰენოქი, მეგობრებო, ჰენოქი. Და Facebook-ზე არის გვერდი, რომელსაც ქვია ენოქის წიგნი. ენოქის წიგნი კიდე სხვა არის, რომელიც გამოსა ენოქმა. ეს არის ენოქის, მით 4, იო 4. თამარ, ენოქი 144-ზე რას იტყვით იერუსალიმის ადგილმდებარეობას, რომ იკვლევს? გამოკვლევა ყოველთვის მივესალმები გამოკვლევას. ენოქს მე პირადად არ ვიცნობ, მის ვიდეოებს ხანდახან ვუყურებდი ხოლმე და თვალს ვადევნებდი. საინტერესო კვლევები აქვს ადამიანს, ზუსტად არ ვიცი რა კვლევები მაქვს, მისი წიგნი არ წამიკითხავს ჯერ, მაგრამ ის, რომ იერუსალიმი საქართველოში იყოს, შესაძლებელია დამტკიცდეს, იმიტომ რომ ამის არა ერთი არტეფაქტი არსებობს, რომ იერუსალიმის პერიოდი საქართველოში უფრო თვალსაჩინოა, ვიდრე იქ, სადაც ახლა იერუსალიმია. ამიტომ არქეოლოგიური თვალსაზრისით ეს უფრო დამაჯერებელი ვერსია, ვიდრე ის ვერსია, რომ იერუსალიმი იყო ისრაელში. მე ვუთარგმნე ლევანს ზუსტი თარგმანით ჰენოქი, მაგრამ ლევანი ურიებს შეეკრა, ვიცით, მე მზად ვარ თარგმნო ისევ. თეა, ჩვენ ერთად მუშაობდით, ლევანი შენც წერდა და მეც მწერდა, მე გერმანულიენიდან თარგმნიდი და თეა შენ რუსულიენიდან, მე ეს ჯამდებოდა და ლევანს თავისი ვერსია ჰქონდა, მაგრამ ეხლა ნაგავში მოისროლა იმანაც ის წიგნი, იმიტომ რომ აგერ ურიებს შეეკრა როგორც ჩანს და ივრითულად დაგვიწყო აქ კითხვა იმის ბიბლიის და კარგი რა, ქართული ენა უძველესია და ქართულ ენაზე ვისაუბროთ საქართველოში, თუ ღმერთ იქცამთ, ივრითულად ნუ დამიწყებთ ახლა კითხვას და რაღაცა სისულელეებს აქ რა, ლევან თუ მისმენ გაიგებ. შუმერებისეულ სამყაროს შექმნა რამდენად ახლოა ბიბლიურთან? შუმერებისეული სამყაროს შექმნა რამდენად ახლოა ბიბლიურთან? ბიბლიურ ვერ კითხვა ვერ მივხვდი რა. ბიბლია ვინ დაწერა? ვინ დაწერა ბიბლია? ვინც წერა კითხვა იცოდა და წერა კითხვა ვინ იცოდა? შუმერებმა. და ანუ ლოგიკურად ვიაზროვნოთ.
Era kitwa ყველა მარიცოდა მეგობრებო. Წერა კითხვა იყო მხოლოდ მაღალი დონის ხალხის. Ეს მაღალი დონეც კიდე საკითხავია რა არის. Წერა კითხვა არის სავარაუდოდ ჩამოტანილი იმ ხალხის იმ ანგელოზების რომლებიც მერე დედამიწაზე დაეცნენ. ენოქის წიგში რომ არის მოხსენიებული ეს ანგელოზები რომლებიც ადამიანთა ასულებს შეუერთდნენ და ბევრი საიდუმლო ასწავლეს. Წერა კითხვაც მე ვფიქრობ, რომ მანდედან წამოვიდა მერე ხალხში, აი ამან შემოიტანა. Თორე წერა კითხვის განვითარებას ის დონე სჭირდება, რაც დღემდე ვერ მიუღწევია ხალხს და მე როგორ დავიჯერო, რომ ადამიანის და კაცობრიობის შექმნილია ანბანი, ვერ დავიჯერებ. Რასაც ვაკვირდები, ჯოგის მეც ვერაფერს ვერ ვხედავ ადამიანებში რაც არის და თუ კი ასეთი იყო ოდითგან ადამიანი, მისი დაწერილი არ არის ანბანი. Უკაცრავად მაპატიოს ყველამ. Ამიტომ ქართველებს ასე მითხრეს ლექსში. Ქართველ ღართ უფალიო და საკითხავია ქართველები რამდენი დავრჩით. Შუმერებმა ბიბლიაზე ადრე დაგვიტოვეს ცოდნა. Ხო? Ну ახლა რა გასაკვირია, როცა ადამი და ევა შეიქმნა, იქ უკვე იალდაბაოთი არის მოხსენიებული და იალდაბაოთი მთელი ღვთისქმნილების ქმნილების ქმნილება არის, შვილის შვილის შვილთა შვილია და მერე ღვთის მამაზეცი არის, რომელზეც ქრისტეს აურავს, იმის შვილთა შვილები ვართ ჩვენ და იალდაბაოთიც მათ შორის, რომელიც ოთხი ქმნილება იყო მასზე წინ. Ოთხივე მამა აღიარა, მამა ადიდა და მამას ეთაყვანა და იალდაბაოთი დაგვირგა აქ და გვითხრა რომ მე ვარ ღმერთიო რა, ტიპობდა აქ და რაღაცეები დაიწყო იქ და მერე ამ საწყალ ადამ და ევასაც დააჯერა ის რომ ღმერთი იყო. Მისი შექმნილი იყო, მაგრამ რისი შეშურდა იცით? ადამი რო უფრო ახლოს იყო მის მამასთან, ანუ მამაზეც ერთთან და მაგიტომ გადაემტერა მერე თავისი ცოლიც წაართვა და შვილებიც გააჩენინა. Da, agerci tkveni Ilia kide magis taqvanis mtsemelia. Adre tukvien gaigebt qvela magas ra. Zalian momtsos Tordiats mtlianat gaashishla religiebis mzakroba. Tordias me khandakhan usmen kholme ai rogor var itsi ro kurs moukrav kholme mis ragatseebs, magram ai mtlianobashi ar vitsi ras saubrobs da verapes ver vitqi. Rats moukari quri martla ashishlebs qvelas da qvelapers da rats rasats ar momikria da rasats laparakob sheidleba ar vet ar davetankhmo, magram rats moukari quri imashi vetankhlebi. Kho, rashits moukari quri. Როგორ უნდა მიხვდეთ, რომ სისტემა გიმონებთ, მეგობრებო, რა? Რომელი სისტემას გეუბნებათ, რომ შენ უნდა იყო ჩემი მონა, რამეთი უნდა მემსახურო, აი მაშინ უკვე სტოპი უნდა ქნათ და წამოხვიდეთ იქიდან, რა? Როგორც აკეთებს ეკლესია, როგორც აკეთებს სხვადასხვა მიმდევრები, როგორც აკეთებენ, იმიტომ რომ გეტყვით, ქრისტე გვარიგებს ჩვენ, რა. Არავის მიმდევარი არ უნდა გახდე, გარდა ქრისტესი და ქრისტე გეუბნება, შენ იქნები ჩემნაირი და ჩემზე უფრო მეტს შეძლებ. Ანუ თუ შენ ქრისტესნაირი იქნები, ქრისტე არავის მიმდევარი არ იყო მამაზეც იერის გარდა, იცოდეთ ეს რა. Არავის არ იმონებდა, არავის არ სთხოვდა, არ უწერდა ფურცელზე, რომ ეს მომიტანე, ის მომიტანე, არა. თავისთვის ცხოვრობდა, რაც მისდიოდა, მისდიოდა. ხალხს არჩენდა, არიგებდა და თვითონ ცხოვრობდა. Ვინც გაყვებოდა, გაყვებოდა, ვინც არ გაყვებოდა, არ გაყვებოდა. Არც იმას ეჩხუბებოდა, რომ რატო არ მომყვებიო, არც თავს აჭრიდა და არაფერს. ნება შენიაო, ეუბნებოდა და ვсё. Როგორც იყო ნიკოდემოსი. ნიკოდემოსი იყო ის მღვდელი, რომელიც ვერ გაყვა ქრისტეს, თუმცა ქრისტესი კარგად ესმოდა, რომელიც მე შევადარე, რომლის სულსაც მე შევადარე. ქრისტეფორე წამალაიძეს სული, იმიტომ რომ ქრისტეფორე წამალაიძე ეხლა გამოფხიზლდა, ეხლა ამხილა და ეხლა დაიწყო მხელა საპატრიარქოსი. თუმცა ის კიდე იმედოვნებს იქ რო ზის კოშკში შეკეტილი მშიშარა ქათამი, ის კიდე მაინც იმედზია რომ რაღაცა მოხდება და ვერცა და ვერ გაექცევა მიქაელს და გაბრიელს, ვერცა და ვერ გაექცევა.
მეგობრებო, გემშვიდობებით. ახლა გისურვებთ ქრისტეს გაგებას, გისურვებთ ქრისტეს სიტყვებში ჩაწვდომას, გაგებას, თვალნათლივ, აი თვალნათლივ გაგებას და მერე შემდეგ ქრისტეს სიტყვებზე პრაქტიკაში გადმოტანას, თქვენ ცხოვრებაში პრაქტიკაში გადმოტანას, რაც გაიგეთ, იმის პრაქტიცირებას გისურვებთ, მეგობრებო. გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.